გაკეთდა. თქვენი აზრით არის თუ არა საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი პოლიტპატიმარი? ვანო მერაბიშვილის დედა მოვთხალ. ყველა იმისი, ვინც მაგას პოლიტპატიმრად მიიჩნევს და ყველა იმისი, ვინც მაგის მომხრეა. ყველას დედა შევეც. რატო იცი ძმა? კაცი რომელიც იძახის რომ პოლიტპატიმარია ვანო მერაბიშვილიო. კაცი რომელიც იძახის რომ აჯანყება უნდა მოვაწყოთო. აგერ რუსთავი ორი აჯანყებას აპირებს. ხლონტი ირაკლი აჯანყებას აპირებს. და ამ დროს ბათიაშვილი ტელეფონზე რო დარეკა და გამაგრდით ბიჭებო რო თქვა მაგის გამო 8 წელი რომ მიცეს. ის ხალხი აპირებს დღეს ხელისუფლების წინააღმდეგ აჯანყებას. ძალიან მარტივია რა. ვანო მერაბიშვილი პოლიტპატიმარი კი არა, ვანო მერაბიშვილი კიდე არ არის ისე გასამართლებული როგორც უნდა გასამართლდეს რა. და შესაბამისად ამისა ვანო მერაბიშვილის დედა მოვთყან. და ყველა ვანო მერაბიშვილის მომხრის დედა მოვთყან. აი ესე, ალალად ვიცა. ბექავა რამიშვილი კიდე მაგიც მიაწერეთ ყურადღებით.